Alutus შეუძლებელი ჩანს, სანამ რაიმეს გაკეთება შევძლებთ. Და მართლაც, თითქოს შეუძლებელია აფრიკელი ბავშვების სურვილების შესრულება. Ისინი ხომ მხოლოდ და მხოლოდ არსებობისთვის საჭირო მინიმალურ პირობებზე ოცნებობენ. Ეს არის ადგილი, სადაც ჩიმშილისაგან დასუსტებული ბავშვები ვეღარ მოძრაობენ. Ადგილი, სადაც არ იციან რა არის სუფთა წყალი. Ეს არის აფრიკა. Და ასეთ პირობებში ისინი მაინც არსებობენ. Ყოველივე ეს იმ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, პრაქტიკულად წარმოუდგენელია. რადგან საქართველო მდიდარია ბუნებრივი წყლის რესურსით, ნებისმიერ ადგილას, მთაში, ბარში, ქალაქსა თუ სოფლად, ბუნებრივი წყლის ნაკადს ადვილად მიაგნებ, რომელთა დანიშნულებაც არამხოლოდ წყურვილის მოკვლა, არამედ ერთგვარი გაგრილების, დასვენებისა და გართობის საშუალებას წარმოადგენს. Ეს მაშინ, როცა ჩვენგან მოშორებით არსებობს ქვეყანა, სადაც უწყლობით დღეში 10-20 ადამიანი იღუპება. ვინაიდან აფრიკაში სუფთა წყლის პრობლემა არსებობს, ხშირია მოწამვლა, მალარია. მთავარი პრობლემა კი მაინც შემშილია და ამ ფონზე წყლის დეფიციტით გამოწვეული დაავადებები სულ უფრო მასშტაბური ხდება. Თითქმის დაუჯერებელი იყო ის, რომ არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც უწყობით იღუპებოდნენ. საქართველოშიც უამრავი სოციალური პრობლემაა და არ ვიცოდი, მოახერხებდით თუ არა დახმარებოდით აფრიკელ ბავშვებს. Მაგრამ ფაქტია, დღეს ჩვენ ეს შევწერით. არსებობს ორგანიზაცია UNICEF, რომელსაც დიდი წვლილი შეაქვს აფრიკული პრობლემების გადაჭრის საკითხში. მსოფლიოს მასშტაბით მრავალი ადამიანი ცდილობს დაეხმაროს აფრიკელ ბავშვებს. საქართველოშიც არის ორგანიზაციები, რომლებიც ქვემოქმედებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეწევიან.